ვენ პატარა განსაკუთრებით პატარა ტელევიზიების წარმომადგენლებმა მე მაინტერესებს ესე იგი თქვენ მიდიხართ იქით რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი აქციოთ საბაზრო მოთამაშეთ და ამითი მიაღწიოთ რას მისი რეიტინგი ზრდას რომელი რეიტინგის რომელიც 50 მილიონი შემთხვევაში არ აქვს და დამატებითი 2 ან 3 მილიონი შემთხვევაში უცებ გაუჩნდება თუ ეს მხოლოდ მისი ახალი მენეჯმენტის სასახალისებელი თანხა ხო დიახ Менеджмент абсолютно არაფერს რა შეიძლება არის, აუ თავარი არის ის შედეგი, რაც უნდა დადოს თითოეულმა მედია, რომელიც ჩვენს რასაც უყურებს, ჩვენი მაყურებელი, უსმენ ჩვენი მსმენელი და ჩვენი მოკალაქეები და მათთვის მნიშვნელოვანია, რომ თანამედროვე სამყაროს ხდია ადეკვატურად ვითარდებოდეს მედია, რადგანაც დღეს მედიის როლი საზოგადო მოკალაქო საზოგადოების განვითარების პროცესში ვიტყვედი, რომ ერთ-ერთი გადამწყვეტი და უნიშნელოვანესია. აქედან გამომდინარე ზუსტად ამ მიმართულებებზე არის საუბარი აქ და არათუ რამდენი იქნება შემოსავალი თუმცა ისტორია